ტრადიციული სამშაბათის სტუმარი შალვა ბუაჩიძე უკვე შემოგვიეცდა ავტო ბილდ საქართველოს რედაქტორი, რომელიც საინტერესო თემაზე ისაუბრებს ტრადიციულად. რა მთავარი განსხვავებია ქალ და მამაკაც მძღოლებს შორის? ამას შალვა დეტალურად დასკვნებზე დაფუძნებული, ასე ვთქვათ, უფრო ზუსტად კვლევებზე დაფუძნებული დასკვნები წარმოგიდგენს ამ ყველაფერს. მოგესალმებით შალვა. დილის მშვიდობისა, მოგესალმებით. ძალიან კარგი შესავალი გაუკეთე. ამომწურავი, ესე ვთქვათ, ხანდელ თემას. ხო, ახლა ქალი მძღოლი, კაცი მძღოლი, ძალიან ცეთ თემაა. დიდხან შეიძლება ამ თემაზე დისკუსია, ბევრი რაღაცებზე თანხმდება, მანდილოსნები ხშირად აპროტესტებენ, იმიტომ რომ ზირთადად მიდის ხოლმე შეტევები ქალბატონების მისამართი, თუ თქვენ არ მძღოლები და ასე შემდეგ. დღევანდელი ეს თემა, განსხვავებები ქალ და კაც მძღოლებს შორის, მე შევარჩიე არა ვთქვათ ჩემი აზრებით, ან რომელიმე ავტორის ან ჟურნალისტის ან მხატვრული ავტორის აზრებით, არამედ დასკვნებით, რომლებიც დაიდო კვლევების შედეგად, გერმანიაში ჩატარებული კვლევების შედეგად. ეს კვლევები ჩაატარა ჰაიდელბერგის უნივერსიტეტმა, ბოხუმის უნივერსიტეტმა, ავტოკლუბ ევროპამ, დეკრამ და ავტოდაზღვევის კომპანიებმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ერთის წყვით ძალიან ცით მართალია, სულ 5 პუნქტია, მაგრამ ყველაფერი არის, ესე ვთქვათ, დამტკიცებულ დადასტურებული. თქვენ რა სიტყვით, აი ქალბატონი და მე მძღოლი არა ვარ და ირაკლის უთხარი რომ მეთქი ვერაფერს ვიტყვით, ხო? მინახავს ძალიან კარგი ქალი მძღოლები და მინახავს ძალიან ცუდი ქალი მძღოლები, თუმცა ცუდი მამაკაცი მძღოლებიც მინახავს. ასე რომ ვერაფერს ვიტყვი, მირჩევნია მეცნიერების დასკვნას. მე ჭვიმა ქო სტატისტიკაში ქალების მხარეს იქნება რაღაცა უპირატესობები სტატისტიკური. თუ რატო ხდება ეს, მე უფრო გავშალოთ ეს თემა, მაგრამ ზოგადად რა ვიცი, ხა არ მინდა კიდევ ვამბობ, არ მინდა ვაწყები ამ ქალბატონებს და ამიტომ გავჩერდი. ზოგადად კარგი, ცუდი ყოველს არსებობს, პლუსები, მინუსები ყოველას აქვს, აქვს გამონაკლისები, არ არის და აქ არის ძირითადი ესე ვთქვათ პუნქტები. პირველი პუნქტი ეს არის, რომ კაცები უფრო აგრესიული მძღოლები ყოფილან და განმარტება ესეთ მამაკაცები ავტომობილს ქალებს აგრესიულად ატარებენ, შესაბამისად საკუთარ თავს და სხვებსაც უსარგებლო სტრესისთვის წირავენ. ჰაიდელბერგის უნივერსიტეტის გამოკვლევით კაცები მანქანის მართვისას უფრო თავდაჯერებულები ყოფილან, ხშირად უაზრო დასიგნალებენ და სხვა მძღოლებს ქალებზე გაცილებით ხშირად უშლიან ნერვებსო. აგრესიულ მართვაში რა იგულისხმება? უფრო სისწრაფე, მანევრირება, ძალადასე. ზოგადად აგრესიულია კაცი საჭესთან, ქალი არ არისო. რა თქმა უნდა, თუმცა მე მინახავს ქალბატონები, რომლებიც იგინებიან საჭესთან. შემიჩნევია ჩემი მანქანიდან. აი ესეთი დასკვნა პირველი. მე მგონი დღეს ქალები მაგამბავში უფრო წინ არიან წასულები, ხო? ჩვენთან ყოველ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, კი. მაგრამ ზოგადად ხა მამაკაცი რო უფრო მეტად აგრესიულია, ვიდრე ქალი, მეგონი ამას არ ჭირდება განსაკუთრებული ესე ვთქვათ კვლევა. მეორე არის ის, რომ ქალები უფრო უსაფრთხო დადიან. აი, თქვი, ხო გითხარი? ავტოკლუბ ევროპის კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ქალები ავტომობილს უფრო უსაფრთხოდ მართავენ ვიდრე მამაკაცები. ავარიების მხოლოდ 1/3-ია ქალბატონების ბრალი, დანარჩენი 2/3 არის მამაკაცების ბრალი. ანუ სიფრთხილით ეკიდებიან ამ საქმეს, როგორც ყველაფერს. სიფრთხილით გამოწეული ქალი მძღოლი არის ფრთხილი, ხშირად ზედმეტად ფრთხილიც კი, რაც დაბნელობასაც იწვევს. რაც ისეთ ხოლმე ნერვებს, როგორც რაც დაბნელობასაც იწვევს და უშლის ნერვებს მამაკაც მძღოლებს ნამდვილად, მაგრამ როგორც ხედავთ, ეს არის ამასთან ერთად იმის გამომწევიც, რომ მხოლოდ 1/3-ია ავარიების ქალბატონების ბრალი. კაცები უკეთ აპარკინგებენ ავტომობილს, ამას ნუ წყალი არ გაუგინდოდა ისედაც. აქ პროცენტულობა ალბათ არც არის საჭირო დასვა, ქალები პირებ ვერა საერთოდ ვერა აპარკინგებენ. დასმაში ესე წერია ზუსტად, ამას დიდი გამოკვლევა არ ჭირდებოდა, მაგრამ ბოხუმის უნივერსიტეტმა მაინც გადაწყვიტა, ფაქტები დაედო და მამაკაცები ჩვენი მის რეჟისორი გეკითხება, ქალების გამო რამდენი ავარია მოხდა? აბა მანდ წერია სტატისტიკაში. ზუსტი ციფრი არა, ზუსტი ციფრი არა. ა ქალების გამო თვითონ? ქალების გამო, ხო. მამაკაცები მანქანა საშუალოდ 42 წამით უფრო სწრაფად, 42 წამით უფრო სწრაფად და 3% უფრო ზუსტად აპარკინგებენ ვიდრე ქალბატონები. მიზეზი კი ის არის, რომ კაცები საჭესთან უფრო თავდაჯერებულები არიან. 42 წამის გამო გვერდით ხალ, ხო? 42 წამი. უფრო თავდაჯერებულები არიან. დადგები, მოგეჩვენება 42. ანუ ამის მიზეზი ყოფილია ის, რომ მამაკაცები უფრო თავდაჯერებულები არიან, ზოგადად საჭესთან კაცი უფრო თავდაჯერებულია და უფრო რისკიანიც არის. როგორც მანქანას, ისე სივრცეს უკეთესად გრძნობენო მამაკაცებიო. აჰა, გასაგებია. მე მგონი ეს მართლა ესია, პარკინგი ზოგადად უკუსლა უჭირთ ხოლმე ქალბატონებს, არ ვიცი თამეთახა. ხო, წესიარული გიყვარს საერთოდ. წინ ხო, მაგრამ აი უკუსლა უჭირთ ხოლმე ქალბატონებს, ხშირად ვერ ხვდებიან, აი უკან რომ მიდიან, საიტუნა დაატრიალონ საჭე. სადარია. დაფიქრება ჭირდებათ ხოლმე. კი ბატონო. ქალები მანქანას თურმე უკან სლაში როაგდნენ და როითიშებ, როიბნებს, აი რო წარმოდგენა. ქალები მანქანას უფრო იშვიათად რეცხავენ.
აი სხვათაშორის ძალიან საინტერესოა რა. ძალიან საინტერესოა. ეს დეკრას გამოკითხვა. მამაკაცები უფრო ხშირად აკითხავენ აუტოსამურ ცხოვრებს ვიდრე ქალები. ეს დეკრას გამოკითხვის შედეგია ქალების 35% არ ახსოვს როდის გარეცხა მანქანა ბოლოს, ხოლო კაცების 99% კი ავტომობილს მინიმუმ 2 კვირაში ერთხელ ახსოვს. ძალიან მნიშვნელოვანია. მე ძალიან გამიკვირდა, როგორც წესი, ქალბატონები უფრო სუფთები არიან ხოლმე და უფრო უყვართ ზრუნვა პედანტების ასე თავეზეს ვიდრე კაცები, მაგრამ მე აქ შეიძლება ვიფიქრო ესეთი რაღაც, რომ მამაკაცებს თავიანთი ავტომობილი უფრო მეტად უყვართ. მამაკაცებმა შეიძლება სახლში რაღაცა არ დაალაგოს და გადააგდოს თავის ტანსაცმელი, ან არ იყოს მოწესრიგებული, მაგრამ აი მანქანა უფრო უყვართ კაცებს ზოგადად. შეიძლება სამიზეზია თვითონ სამრეცხაოსთან ურთიერთობაში ქალების დავშეგ ეზარებათ ეხა იქ მიყვანა. შეიძლება, არ ახსოვს. ან მეუღლეებს დაყავთ. შეიძლება, 25 ქალის არ ახსოვს, როდის გაირესხა მისი მანქანა ბოლოს 25%. აი, გამოგიყურებს თუ არ ახსოვთ. კი ბატონო, და ბოლო პუნქტი გვაქვს ესეთი, მამაკაცები ქალებს უყურებენ, ქალები კი მამაკაცებს ნაკლებად. თუ რა ხდება? ეს არის DAS გამოკვლევა, ავტოდაზღვევის კომპანია გახლავთ, ევროპული. ესე იგი, გამოაშკარავა ამ კომპანიამ, რომ მამაკაცების 20% საჭესთან ჯდომის დროს ქალის გამო ყურადღებას ადუნებს. ოღონდ გვერდით ჯდომ ქალს კი არ უყურებენ, თურმე ძირითადად უყურებენ უცხო ქუჩაში მიმავალ მიმზიდველ ქალბატონებს, აშტერდებიან მათ და ეს რეპლიკებით. ქალბატონების შემთხვევაში კი ამხრივ პრობლემა არ აქვს ქალბატონებს, მანქანის მართვის დროს ქუჩაში მიმავალ სიმპატიურ მამაკაცს ქალების მხოლოდ 6% ქალების 6% თუ შეხედავს. აი ამიტომაც არ ძივარ საჭესთან, რომ 6%-ზე მეტი შევხედო ხოლმე. მე ფიქრობ, რომ ადამიანი, რომელიც გაფანტული აზროვნებით არის, მგონი რომ არ უნდა იყოს, არ უნდა იძეს საჭესთან. ანუ მგონია, რომ ქალებს უფრო მეტად ახასიათებს თქვათ ორიენტირება სხვადასხვა რაღაცაზე ერთდროულად, რა, ბევრ რაღაცას აკვირდებიან, ცდილობენ, რომ ბევრ რამე დაინახონ ერთდროულად. ანუ მამაკაცი უფრო, მაგრამ ბოლო პუნქტში ფაქტია, რომ კაცი უფრო ძალიან გამოსტილი ზოლები არიან ის ქალები. ხო, არ უცხოს პრესპექტივა, კაცი უფრო უყურებს ქალს, ვიდრე კაცი უფრო აშტერდება ქალს, ქუჩაში ვიდრე ქალს. და კიდევ ერთი განსხვავება, რომელიც მანდ არ არის, ქალები ასწრებენ მაკიაჟის გაკეთებასაც საჭესთან. ნუ ეს ხო, აი ეს არ არის დაარი აქ ჩალებული, იმიტომ რომ არ შეიძლება საჭესთან მაკიაჟის კეთება. ამიტომ აი ესა, მე ხა რასაც უსმინე, აქედან თვითონ სტატისტიკა რამდენად ხატავს რეალურ სურათს, კიდე ეგეც საკამათო თემა რა თქმა უნდა და დავშვათ ის აგრესიულობა, დავშვათ მამაკაცის მძღოლის გასაგებია მეტი თავდაჯერებულობა და დავშვათ ის სიფთხილე ქალბატონებს, რაც გააჩნიათ და ამის გამო ნაკლები ავარიები, ესიც გასაგებია, მაგრამ დავშვათ ალბათ ფიქრობ, ეს არ უნდა იყოს გათვალისწინებული იქიდან გამომდინარე, რომ ეხა 20 და 30 დროიული მართართულია, ეხა თუ ძალით არ დაგეჯახება ვიღაცა, გააკეთო ავარია, მაგრამ და ეხა შევთანხმდეთ იმაზე, რომ შენც მძღოლი ხარ მეც და ნერვები მოშილია, როდესაც მიდიხარ წინ, რაღაც მანქანა მიდის და იმის წინ ცარიელია გზა და მიდის 30-ით და ვერც იქით მიდიხარ, ვერც აქეთ მიდიხარ, აგინებ მე. ეს ვერ ის დაგინებს და აი რა. ერთიც ახლა ჩვენ აქ საუბრობთ კარგი, ანუ კარგი მძღოლია თუ არა ქალი, კარგი მძღოლია თუ არა კაცი. ზოგადად. და კარგი მძღოლი შეიძლება სხვადასხვანაირად გავიგოთ. კარგი მძღოლი მე შეიძლება გავიგო ისე, რომ ადამიანი წავიდეს აი ხმაგ რუსთავის ავტოდრომზე, დაასვა სპორტულ მანქანაზე და ისე სწრაფად შემოიაროს ეს წრე, მოსახლეებში შევიდეს კარგად რაღაც ასე შემდეგ და ნუ თქვათ, რომ ეს კარგი მძღოლია. მაგრამ ამ შემთხვევაში იგულისხმება კარგი მძღოლი ქალაქში, კარგი მძღოლი სხვებისთვის. აქ არ ენიჭება იმას მნიშვნელობა, როგორ დაყავს მანქანა, რამდენად კარგად შედის მოსახლეში, რამდენად არ მოუსრეალდება თოლში, ყინულში, რამდენად კარგად. აქ ეს არის, აქ იგულისხმება რამდენად კარგი მძღოლია ის კლიენტის საზოგადოებისთვის, სხვებისთვის, რამდენად არ უშლის, არ არღვევს წესებს და არ უშლის. აი ახლა ძალიან დამაინტერესა უცბ, კარგი მძღოლი რას ნიშნავს კარგი მძღოლი? რა მთავარი თვისებები უნდა ქონდეს კარგი მძღოლს? აი ავტობილდ საქართველოს მთავარი რედაქტორის რჩევა, როგორ უნდა იყოს კარგი მძღოლი? ბატონო, კარგი მძღოლი პირველ რიგში უნდა კარგად იცოდეს მანქანის მართვა. აქ არ გულისხმობ ისევ და ისევ ავტომობილელობის ნიჭს, არა, უბრალოდ მანქანის მართვა უნდა იცოდეს ისე, როგორც საჭიროა და უნდა სცემდეს პატივს სხვა მძღოლებს. მე მიმაჩნია, რომ ეს არის კარგი მძღოლი. ფიქრობ, რომ ეგ არის მთავარი, პატივის ცემა სხვა მძღოლებს და სხვა მგზავრების, რომელიც უბრალოდ გზაზე დადიან შენთან ერთად. პატივს უსცემდეს სხვა მძღოლებს. რაღაცა მოუთმენობა ალბათ არ უნდა ახასიათებდეს და რაღაცა მოთმინება უნდა ვისწავლოთ. ხო, არ უნდა იყოს. ხო, რა, იმიტომ რომ ის არა, არის რაღაც ეგოისტი არ უნდა იყოს. არის მომენტები, რომ აი რაღაც შენს მოუთმენობა საზღვარი არა აქ და ვერაფერს ვერ იზამ ამით, რა. ანუ აი რაღაცა საცობია 5 კილომეტრი და რაღაცას სტილობ, აი რას სტილობ. ხო, გუშინ ადიხარ ან იყოს ეს შემთხვე, გუშინ სახში რომ ფუნდებოდი, საცობი არ იყო, მაგრამ ძალიან ნელი მოძრაობით მიდიოდი და ჩემს იყო ერთი დიდი მანქანა, ტრადიციული შავი, დიდი და
ესე იგი ნელა მიდიოდა მოძრაობა, ხან გშერდებოდით, ხან მიძრებოდით, ეს იყო აი 10 ცეტი იყო. აი წავიდა და გაჩერდებდა. უცებ მეც აქედან კიდე დავამოხრუჭებდი. ის კიდე დაძრავ და კიდე გწევდი. ნელ-ნელა დაიძარი, ნელ-ნელა წადი, რომ ვთქვათ, მეც ნელ-ნელა გამოვყო და მეც არ ვინერვიულა, უკეთო იმის წინ ვეფერს ვერ ხედავდი, ძალიან დიდი ჯიპი იყო, ესე ვთქვათ, შავი და აი ძალიან ესე აჩქარებდა, გაჩერდებდა, აჩქარებდა, გაჩერდებდა. იქვე თან 2 მეტრში ხო, აი მაგ დროს ახლა უკვე მეც უკან დავიძაბე, დავიზაფრე და რაღაცა იქერი დაყოცხვირი, აბა ხომ არ გავიდეო. მე ისო შემობრუნდა, იმიტომ რომ ალუსი ალუს პატრული დაინახა, არ ვიცი რა ქნა, მე ვერ ხედავდი იმის წინ, რა ხდებოდა იმიტომ დიდი იყო და აი ესე ინერვიულა. საბოლოოდ არ დაარღვე, მაგრამ ნერვიულობდა თვითონაც, რაღაცებს ცდილობდა, მეც მანერვიულა. მანერვიულა შენც, აი მთავარი ეს არის, რომ სხვასაც სამი. მეც დამძაბა რა, იმიტომ რომ დავიძაბე უკან იმდენად ესე ნერვიულობდა თვითონ, ეტყობა. აი ნაწილობრივ ვისაუბრეთ მანქანასთან დამოკიდებულებაში, ქალი და მძღოლი, ქალი მძღოლი და მამაკაცი მძღოლის დამოკიდებულებაში და როგორც წესი ხო გასაგებია, რომ მამაკაცებს რაღაც თანდაყოლილი ნიჭი აქვს ხოლმე მანქანის და აი რამდენად შეხვედრია ქალი, რომელიც საფუძვლიან ერკვევა მანქანაში. შეხვედრია, თვითონ პირადად არ იშვიათად გამიცნია, ვიცნობ, მაგრამ შეხვედრია, ხა მამაკაცებიდან მე ვიცი ჩემ მეგობარია რაღაც შორსაც სახელგვარს არ დავასახელებ, ავტომობილურ შეიძინა წლინახევრის მერე გაიგო რომ შორს მაშუქი ფარი დალნები აქვს ესე ვთქვა რა წლინახევრის მერე მანამდე არიცოდა და ერთხელ რომ მიდიოდნენ ღამე ის და თავის მეგობარი წნეთში უთხრა რომ არავინ მეგობარი ეუბნა რა არავინ არ არის გზაზეო და ანთეო დალნებიო რა ვიხმართ მაინც ეს სიტყვა იმიტომ რომ შორს მაშუქი წესულად ღერს ხო და რა ეგ რა არისო როგორ არის გამოურყა ხელი იმას გაუკეთა მან ჩამთვლელზე გაუხამფწილდა თვალები ეს მართლა ესე დავინახე ჩემ მეგობარია კი და კანძოს რაც შეეხება მე ერთხელ შევხვდა მივდიოდი თბილისში მოძრაობდი და გამასწრო ფარები ამინდო გავედი გადავედი გვერდზე გავატარე და რომ გამასწრო იმდენად კარგად კარგი მანევრით გადმოვიდა მარჯვნივ მართლა დაარღვე მაგრამ მოხოვის სიმსივნე გეპაროდნები ჩართო გადმოვიდა მარჯვნივ აქედანაც გააცრო და შეძრო ესე ვთქვა შუბიჩანთან და გავყევი გავყევი მივზდოდი დაახლოებით 7 წუთი ესე როგორც ძალიან სწრაფად კი არ მიდიოდა მე არ გულისხმობ აქ სისწრაფეს აი თურმე ფაქტობრივად არ არღვევდა ციტელზე არ გადიოდა მაგრამ წყინვალე მანევრებით მართ ის რა ქვია მოხოვის სიმსიმებით და ყოველგვარი ზედმეტი რისკის გარეშე მიძრებოდა აი ამ ქალაქის მოძრაობაში და მე შეძლებს და გვარ ახლა უკან მივზდევდი ჩვეულებრივად წესები არ დაურღვევია და ბოლოს გაიყო ჩვენი გზები ხوار გავყვებოდი სამ ვიდეოდან წავიდა და ახლა 7 წუთს გამოვაში ვზდია უკან და გოგო იყო ახალგაზრდა გოგო იყო უკან რასაც ხედავდი და ძალიან კარგად იარა და ძალიან დიდი პატივისცემა დაიმსახურა ჩემი იმ მომენტში. აი შიგნით ეს ჭანჭიკები, ბოლტები, სახელები. აი ეგ არ ვიცი რა იცოდა თუ არა. არა, მაგას არ გულისხმობ. ზოგადად ქალებმა რამდენად კარგად იციან. არა, არ იციან. ხომ ძირითადად არიციან, თუმცა არსებობენ გოგოები, რომლებიც ერკვევიან, ხარ ბოლელი გოგოები გვყავს ჩვენ საქართველოში არიან. აი ხმებზე რო ცნობენ ხოლმე მანქანას, ახლა რაღაც ისე რაღაც ხანდაი. შეუძლიათ რომ რაღაცეებს ერკვევიან ძალიან კარგად ავტომობილის წყობაში, თვითონ ძრავაში და სავანაწილში, მაგრამ როგორც წესი ძირითადად ქალბატონებმა არიციან ხოლმე, ანუ რატოა ძრავა წინ თქვა და არა უკან ან რაღაცას ასეთ მომენტებში ზეთს არ ამოწმებენ ან რაღაცა. ამდენადაც არაინტერესებს. ძირითადად არაინტერესებს, ხო? თავარია ისეთი ადამიანები მამაკაცების ძალიან დიდ ნაწილსაც არ აინტერესებს მინდა გითხრათ ჩემ მეგობარის შაფთით რომელიც კაპოც არ ახდის არასდროს თუმცა თუ მაგარი თვითონ არ გაჭირდა თუ იმ არა უხადა ხო ფისნიემა მეგობარი მართლა ან მანქანა მართლა უარი შრომასა და თავდადებაზე ძალიან საინტერესო იყო ნამდვილად განსხვავებები ქალსა და მამაკაცს შორის ექვსი თავარი განსხვავება ჩამოთვალეთ მოკლედ პროფესიონალურ მძღოლებს შორის რა შეიძლება იყოს განსხვავება თანაც მეცნიერულად დადგენილი და მიიღებული დასკვნებით შალვა ბუაჩიძე იყო ჩვენი სტუმარი, აუტო ბილდ საქართველოს მთავარი რედაქტორი, რომელიც ტრადიციული სტუმარია ჩვენი სამშაბათოვის და ტრადიციულად ძალიან საინტერესო თემაზე საუბრობს, რომელიც არა მარტო მძღოლებს აინტერესებს, არამედ იმ ადამიანებს, რომლებსაც უბრალოდ მანქანები იტაცებთ. დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ჩვენ